Sotva, kolo tüs iqo, magram çoğun arasot tüs anı koğakon evi, ağaç normis, dasaz mıqadu evi satış misafir parlevşi, da sartı haru dayan amir cinaşi dağdaki tüm koğalan. Rats cina gamuş tutma tüka, absolutla da etapma biyimiz, no, dresaz mıqadu evi arani. Şeyle bayit bas, tüm zanetek, tüm otundes olabet kalıro, tüm nekhalfi akla okumertu aradisi. Okumertu aradisi, magram ეკლესიური წარავე ჩვენი ხალხი და საფრთხოროთ არიან მათ შორის ისეთები, რომელიც კიდევაც შორსდანა საერთოდ იმ ცნობიერებისაგან, რომელსაც ვქვიათ ქრისტიანული ცნობიერება. ჩემისადმი პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიზრუნოთ აი ამ ქრისტიანული ცნობიერების დანერგვაზე მთელ საზოგადოებაში. ადამიანი, რომელიც ვერ არჩევს ცოდვასა და ყოველთვის იმ ადამიანს, რაც არ უნდა უთხრათ, ის ყოველთვის იპოვის თავის გამსამართლებას. ყველაფერს მოიტანს ის თავის გასამართლების გამართლების მიზეზად, მაგრამ თავის გამართლება ჩვენ ვიცით, რომ კიდევ უფრო დიდი ცოდვა არის, ვიდრე ცოდვის ჩადენა. ალბათ პირველ რიგში უნდა იყოს ზრუნვა იმაზე, რომ ჩვენი საზოგადოება გახდეს ჭეშმარიტად საზოგადოება ქრისტიანებთან, ამდენადაც ეს შესაძლებელია. მეორე კიდე ალბათ ჩვენ თვითონ ეკლესიის წევრებმა, როგორც მინდა წერილი ბრძანებს, ესე წინადე ნაფიდი ტვენი წინაშე კაცთა, რათა იხდნა საქმენი ტვენი კეთილნი და ადიდუდე მამაცათმეცა ზეცათასა. ასეთი უნდა იყოს ყველა ჩვენ თაყვანი შინაგანი მდგომარეობა. ცნებია, მაგრამ ალბათ ეს უნდა ჩვენ თავს ვუთხრათ, ჩვენ ვიყოთ იმ სიმაღლეზე, რომელიც ჭირდება ჩვენს ერთს და ჩვენს ქვეყანას. Tüm odunlarsa, tüm trebüs manzarası ikabı magali tip teli çöndü erisentüs. Da tres tüm misit bu arız bolazı nişkalı onu da bolazı metat kasaboli teli eristüs. Bunda ikos teli eklesi misit bu aseti ve kasaboli da misakabı teli erisatüs. Tüm albat koyalas mobitsevs თქმა იმისა, თუ რა არის ბოროტება და რა არის სიკეთე, რა არის უზნეობა და რა არის ზნეობა. ალბათ, აი, ყველაზე უფრო მეტად ჩვენ მოგვიწევს გაერთიანება მთელს ერსაც და უპირველეს ყოვლისა ეკლესიის წევრებს იმაში, რომ თავისი სახელი დავარქვათ უზნეობას და განმაცხადოთ, რომ ეს უზნეობა, უკვე განმაცხადეთ, რომ უზნეობა არის მიუღებელი, მაგრამ უნდა განმაცხადოთ, რომ ეს უზნეობა სრულიად იყოს აღმოფხვრული. ამაში დიდი მხარდაჭერა გააჩნია ეკლესიას მთელი საზოგადოებისა, რომელიც დღეს არის აღშფოთებული, და რა თქმა უნდა, ეკლესიას არ გააჩნია არანაირი პოლიტიკური ამბიცია, იმიტომ რომ პოლიტიკა ეს მიწიერი სფეროა და ეკლესიის სფერო არის ზეცა, მაგრამ მიწაზე მოქმედ უზნეობას ადამიანი ვერ შეხავს ზეცაში. ანუ ჩვენ ყოველთვის განვაცხადებთ ამ იმის შესახებ, რაც ადამიანს ხელს უშლის სულის ცხოვრებისათვის. ეს უნდა იყოს ეს სფერო, რომელსაც ეკლესია იტოვებს უფლებას, რომ ამაზე ილაპარაკოს, ხმამაღლა განაცხადოს და ხალხს მოუწოდოს კიდევაც, რომ უზნეობა იყოს დაგმობილი და ზნეობა არის ის, რითაც ჩვენ უნდა ცხონდეთ. ზნეობის გარეშე ყველასათვის ცნობილი არის, რომ სულის ცხოვრება შეუძლებელია. ვფიქრობ, რომ ამ მოწოდებაში ყველა უნდა გავერთიანდეთ. მოწოდებაში ზნეობისაკენ მთელი ჩვენი ერისა, თქვენის მოწაკურთხევით და თქვენის მამამთავრობით მომოწოდეს.